Prezidentis Tqvili Saakashvilis mier dapirebuli 22 euros natsulat Kutaisi-Kievis biletis pasi 1 gza 34 euro ghirs da isits kholot pirveli reisi. Tu kan dabrunebats gindat mashin 92 euroa dasamatebeli. Ukrainuli aviakompaniis vizi aris webgvardze ukve gamochda reisebis ganrigi. Kutaisi-Kievi, Kievi-Kutaisis biletis pasi izrdeba qovoldghiura da momdevno reisebi ukve 80 euromde adis. Garda amisa tu Kievidan Londonshi ghsurt gadaprena Saakashvilis mier dapirebuli 15-20 euros natsulat daakhlobit 100 ევროს დამატება მოგიწევთ. ტაქსი არ ჩამოგიყვანს ხაშურიდან ქუთაისში. და ახლა ბოინგი ჩაგიყვანს ევროპაში. აი ეს არის ამ აეროპორტის მთავარი დანიშნულება. მას შემდეგ რაც სააკაშვილმა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში კერძო ავიაკომპანია ვიზიარსა და მისი აპ ტარიფებზე ისაუბრა, ალბერტ ნურბერგიანმა რამდენიმე ქვეყნის ავიატორთა ასოციაციაში, მათ შორის უკრაინაში დარეკა და კოლეგებს 22 ევროდ გადაფრენის შესაძლებლობებზე ჰკითხა. ალექსანდრ ტოჟე კითხე ალექსანდრე, თქვენ გააქვთ 2-საათიანი რეისები? დიახ, გვაქვს. შემდეგ კითხე ბილეთი რა ღირს? მითხრა რომ 130, 140, 200 ევრო ჯდებოდა. შემდეგ კითხე შეიძლება რომ 37 ევრო ღირდეს. არა, რას ამბობ, გაგიჟდიო? ნებისმიერ ავიატორს კითხეთ, გამორიცხულია. მე არ ვიცი ბატონ პრეზიდენტს მოატყვეს თუ ის თავად იტყუებს თავს. საავიაციო საკითხები ავიატორებმა უნდა გადაწყვიტონ და არა ვერა ქობალიამ და ბატონმა კარბელაშვილმა. მოდი დაუჯეროთ პრეზიდენტის სიტყვებს და დავრიგოთ ქუთაისიდან უკრაინაში ერთი დღით გადაფრენა ვიზი არის პირველი ვერეიზე, რომელიც 27 სექტემბერს შესრულდება. გაფრენა ქუთაისი-კიევი 27 სექტემბრის დილას, გამოფრენა კიევი-ქუთაისი იმავე დღის საღამოს. პრეზიდენტის მიერ დანაპირები 22 ევროს ნაცვლად პირველ რეისზე მივიღეთ 34 ევრო. სამჯერ ძვირია ბილეთი უკანა გზაზე. პრეზიდენტისგან განსხვავებით კომპანია ვიზი არის 22 ევროთ ევროპაში ფრენას ვერ მთავაზობს. რაც ალბათ პრეზიდენტის პიარ კამპანიის მხოლოდ ნაწილია. ვიზი არის საბოლოო ფასი 2 გზაზე არის 1352 უკრაინული გრივნა, რაც დაახლოებით 134 ევროა. ტარიფი იზრდება შემდეგ რეისებზე, მაგალითად 30 სექტემბერს ბილეთის ფასი ქუთაისი-კიევის მიმართულებით 55, კიევი-ქუთაისის კი 57 ევრო ღირს. აქ შემოდის ავიაკომპანია, რომელიც გადაიყვანს თავიდან მგზავრებს 22 ევრო თბილისიდან კიევში და კიევიდან მაგალითად ლონდონში კიდე დაამატოთ 15-20 ევრო. პრეზიდენტის დაპირება შორს ავიზი არის ფასებისგან. მაგალითად კიევიდან ლონდონში გადაფრენა 15-20 ევროს ნაცვლად 85 ევრო მიჯდება.